ღვთაებრივი ცეცხლის გარდამოსვლაზე ციდან მკვეთრად გასდევს მთელ ბიბლიას. ჯერ კიდევ მაშინ გვამცნობს იგი, როცა მოსეს კარავის აგების შემდეგ დაწესდა მღვდლობა და ღვთისმსახურება, ღმერთმა ინება ადამიანებს ედიდებინათ სახელი ღვთისა და ამის ნიშნად პირველივე შეწირულ მსხვერპლზე ციდან გარდამოავლინა ცეცხლი. სოლომონის ტაძრის აგებისა და მასში ღვთის კიდობნის დაბრძანების შემდეგ კი, გვიამბობს იოანე ღვთისმეტყველი, ტაძარს გარშემოერტყა კაშკაშა ღრუბელი და ღვთის დიდება მაავსო იგი. და ისიც უფლის აღდგომის ტაძარი. სწორედ ამ ტაძრის ჭერქვეში არის განთავსებული უამრავი სიწმინდე. მაგალითად გოლგოთა, სადაც ჯვარსაცვეს უფალი, მღვიმე, სადაც გადმოასვენეს იგი ჯვრიდან. აქვეა ბაღიც, სადაც მარიამ მაგდალინელმა ადამიანთა შორის პირველმა იხილა მკვდრეთით აღმდგარი იესო. აღდგომის წინაშაბათს ყველა ამ ადგილის მოლოცვით მიემართება სამლოცველოსკენ, რომელიც უფლის საფლავზეა დაშენებული. ხედავთ, როგორ საგულდაგულოდ დაულუქავთ საფლავზე შესასვლელი კარი სანთლის ცვილით. ქრისტეს საფლავისკენ დაბალი გასასვლელი მიემართება. ეს იძულებულს ხდის ადამიანს ნეფსით თუ უნებლიეთ ქედი მოიხაროს მასში შესულმა. აღდგომის წინაშაბათს ნაშუადღევის ერთსა და იმავე დროს გადმოდის ზეციდან ღვთიური ცეცხლი. მისი მიღების პრეროგატივა კი მხოლოდ მართლმადიდებლებს აქვთ. დადგენილი ტრადიციის მიხედვით, ყოველგვარი ადამიანური სიცბიერის თავიდან ასაცილებლად პარასკევ ღამითვე აქრობენ ამ ტაძარში სანთლებს. ილუქება კარი, შაბათს კი ვნების კვირას ნამარხულევი იერუსალიმის პატრიარქს სამოსელსაც კი უსინჯავენ, რომ მან ასანთის მსგავსი რამე არ შეიტანოს საფლავთან. მხოლოდ ამის შემდეგ იხსნება კარიდან ლუკი და პატრიარქი ქრისტეს საფლავის სამრეკლოში შედის. მცირე ხნის შემდეგ მხურვალე ლოცვის შედეგად ზეციდან უკვე გარდამოდის ღვთაებრივი ცეცხლი და ანთებს პატრიარქი ამ ცეცხლით სანთლების ორ შეკვრას. თითოეულ შეკვრაში ქრისტეს ამ ქვეყნიური ასაკის ნიშნად 33 სანთელია მოთავსებული. აღდგომის ტაძარი ქრისტიანთა ჭეშმარიტად მთავარი ტაძარია. ამიტომ ცდილობენ მართლმადიდებლები სწორედ აქ შეხვდნენ დღესასწაულს და ამიტომაც იყრიან მომლოცველები აქ თავს. მაგრამ ახლა იმის შესახებ, თუ როდის აშენდა აქ ტაძარი. ტაძრის აშენების სურვილი იმთავითვე გაჩნდა. წარმართ იმპერატორებსაც სურდათ ამ ადგილის დასაკუთრება. ჯერ კიდევ მეორე საუკუნეში რომის იმპერატორმა ადრიანემ გოლგოთაზე ვენერას, ხოლო ქრისტეს საფლავის ადგილზე იუპიტერის ტაძრების აშენება ბრძანა. დაიდგა კიდეც მის მონიშნულ ადგილებზე რომაული ღვთაებების ქანდაკებები, მაგრამ მშენებლობის დასრულებას, როგორც ჩანს, ღვთის განგებულებით არა და არ დაადგა საშველი. 326 წელს იმპერატორ კონსტანტინე დიდის დედა მოციქულთა სწორმა ელენემ აქ ტაძრის მშენებლობა დაიწყო. მშენებლობა 9 წელი გაგრძელდა და 325 წელს დასრულდა. დადგა ჟამიც და ამ წმინდა ადგილის დასაუფლებლად ბრძოლა იწყეს კათოლიკებმა. თავისი არსებობის მანძილზე რამდენი განსაცდელი გადაიტანა ამ ტაძარმა, რამდენჯერ დაატეხეს მას თავისი რისხვა ღმერთმოძულე ადამიანებმა. იყო პერიოდები ქართველთა ცხოვრებაში, როცა სხვებთან შედარებით დიდი უფლებებით სარგებლობდნენ. მხოლოდ მათ ჰქონდათ უფლება უფლის ქალაქში გაშლილი დროშებით ცხენებზე ამხედრებულები რომ შესულიყვნენ. უფრო მეტიც, იერუსალიმის აღდგომის ტაძარი გარკვეული პერიოდის განმავლობაში, კონკრეტულად კი 1316-1320 წლებში, საქართველოს სახელგანთქმული მეფის გიორგი ბრწყინვალის ღვაწლით ქართველებს ეკუთვნოდათ. სწორედ მეფე გიორგი ბრწყინვალის მიერ ეგვიპტის მამლუქის სულთანთან გაგზავნილმა ელჩობამ მიაღწია იმას, რომ იმხანად მამლუქების გავლენის ქვეშ მყოფი იერუსალიმის ეს უმთავრესი სიწმინდე ქართველებს გადასცემოდათ. თუმცა პალესტინელ მართლმადიდებელ ბერმონაზვნებს ყველაზე დიდი განსაცდელებისას ყოველთვის ერთგულად ედგნენ გვერდით ქართველები და სერბები. 1462 წელს მიიღეს მამლუქებისგან უფლება კათოლიკებმა, დაეწყოთ თავიანთი მსახურება გოლგოთაზე და შეეცადნენ იქიდან გაეძევებინათ მართლმადიდებლები. ამას შეძლებდნენ კიდეც ქართველ და ბერძენ ბერებს, რომ არ გაეწიათ მათთვის წინააღმდეგობა. თუმცა მიუხედავად მათი ასეთი თავდადებისა 1558 წელს ლათინებმა მაინც შეძლეს დაუფლებოდნენ გოლგოთის რაწილს.
კათოლიკთა გარდა იერუსალიმის წმინდა ადგილების დასაუფლებლად ბრძოლა იწყეს სხვა კონფესიის ბერებმაც. ბეთლემიდან და გეთსიმანიიდან გამოძევებული მართლმადიდებლების ნაცვლად მაშინ იქ სომხები დაფუძნდნენ. უკვე რამდენი წელია ტრადიციად იქცა იერუსალიმიდან სხვადასხვა ქვეყნებში პატივით რომ ჩამოაბრძანონ ზეციდან გარდამოსული მადლმოსილი ცეცხლი. Სწორედ მასთან შეხვედრის სიხარულით იწყება მერე საღდგომო ლიტურგია. Თუმცა დღესაც არსებობენ ადამიანები, რომელთაც ეჭვი ხრნით. Ხომ არ არის ეს ცეცხლი ადამიანური ხრიკებით გამოგონილი მორწმუნეთა გასაბრიყვებლად? ზოგჯერ ამეჭვებს საგანგებოდაც კი თესავენ ურწმუნონი, მორწმუნენი კი ცდილობენ ამეჭვების გასაფანტავად მოიპოვონ სხვადასხვა მტკიცებულებანი. Რამდენიმე წლის წინ ამასთან დაკავშირებით ერთმა ფიზიკოსმაც მოაწყო ექსპერიმენტი. ეს იყო ატომური ენერგიის ინსტიტუტის ერთ-ერთი მეცნიერ თანამშრომელი. მან მაცხოვრის აღდგომის ტაძარში ხელჩანთით შეიტანა კომპიუტერი, რომელმაც დააფიქსირა ცეცხლის გარდამოსვლის ხმა, რომელსაც გამოსცემს მაგნიტური ველი ციდან ჩამოსული სხივების განმუხტვისას. Თუმცა დავუბრუნდეთ მადლმოსილი ცეცხლის გადმოსვლის ისტორიას. მადლმოსილი ცეცხლის გარდამოსვლა ელინე დედოფლის მიერ აშენებული ტაძრის დასრულებისას მომხდარა. თუმცა როგორც თვითმხილველების გადმოცემები მოწმობენ, ასეთი ცეცხლი უფრო ადრეც კერძოდ უფლის აღდგომისთანავე გადმოსულა ციდან. ამაზე მოწმობს პონტოელი პილატეს მემატიანის ბერძენი ჰერმიდეს ჩანაწერებიც. მასაც როგორც მის ბევრ თანამედროვეს არ სწამდა იესოსი, ვერც ვერასოდეს წარმოიდგენდა რომ თავად გახდებოდა მოწმე ამ აღდგომისა. Ай расцерс იგი თავის ჩანაწერებში. საფლავთან მის უმა უცნაური ნათება ვიხილე, მაგრამ ვერაფრით მივხვდი საიდან გამოდიოდა იგ. მერე დავაფიქსირე განათებული ღრუბელი საფლავზე რომ დაეშვა. მის ქვემოდან კი გამოჩნდა ერთიანად გასხივოსნებული ადამიანი. გაისმა ქუხილი, მაგრამ ზეციდან კი არა, მიწიდან. ამ საშინელმა გვრგვინვამ ცოლები ფეხზე წამოყარა, მაგრამ ისინი მოცელილივით დაეცნენ კლავ მიწას. საფლავის მარჯვენა მხრიდან ქალის კივილი გაისმა. გაიხსნა და ჩვენ დავინახეთ ლოდი საფლავის კარს რომ ფარავდა, როგორ აიწია და გვერდზე გადაგვირდა. ასე გაიხსნა შესასვლელი. ძალიან შევშინდით. უცებ ნათელი გაქრა და ირგვლივ სიჩუმემ დაისადგურა. საფლავთან რომ მივედით, იქ განსვენებული სხეული აღარ იყო. იმ დღიდან მოყოლებული ბევრი წერს ნათელზე, რომელიც ამ ადგილზე უნახავთ ციდან დაშვებული. ამ გზით მიჰქონდა უფალს თავისი უმძიმესი ჯვარი გოლგოთისკენ. ამიტომაც იწყება სწორედ აქედან ტაძრისკენ მიმავალ მომლოცველთა მსვლელობა. პროცესიას წინ მიუძღვის იერუსალიმის პატრიარქი. ათასობით ადამიანი, არაბი, ებრაელი, ქართველი, რუმინელი, გერმანელი, ინგლისელი, მთელი მსოფლიოდან მომლოცველები დაძაბული ადევნებენ თვალს პატრიარქს, რომლის განმოსვლაც მათ თვალ წინ ხდება. და ამას პოლიციელები საგულდაგულოდ აკეთებენ. სამლოცველოსკენ პატრიარქს სომეხი მღვდელმთავარი მიაცილებს. საფლავთან კი მხოლოდ მართლმადიდებელი პატრიარქი შედის. ესენი კი არაბი მართლმადიდებლები არიან. ისინი ყოველთვის ასეთი ჟრიამული ჩემოიჭრებიან ყოველ დიდ შაბათს ტაძარში. მათ კადნიერებას ხშირად გამოუწვევია ტაძარში მყოფთა გაღიზიანება. ერთხელაც კი, როცა ისინი ჩვეული ყიჟინით მოადგნენ ტაძარს, არ შეუშვეს. იმ დღეს ჩვეულებრივ ზედით ხანს მოუწია პატრიარქს უფლის საფლავთან ლოცვა. ცეცხლი კი არა და არ გადმოდიოდა. ტაძარში მყოფებს სულ უფრო და უფრო ეუფლებოდათ სასოწარკვეთა და სწორედ ამ დროს გაიგონეს ხმა: შემოუშვით ჩემი შვილები. მაშინვე გახსნეს კარი და არაბების შემოსვლისთანავე გარდამოვიდა ცეცხლი უფლის საფლავზე. იმ დღიდან მოყოლებული არაბ მომლოცველებს შენიშვნის მიცემასაც კი ვერ უბედავენ. 1901 წელსაც დიდი შთაბეჭდილება მოუხდენია დეკანოს პეტრე კენჭოშვილზეც არაბ მართმადიდებლებს. აი როგორ გადმოგვცემს იგი ამ შთაბეჭდილებებს თავის წიგნში მოგზაურობა. ხმამაღალის გროვით იგინი შემოურბენენ სამგზის გარშემო კუკლიასა. სცემენ ტაშსა და ხმამაღალი ხმით ღაღადებენ. უფალო შეგვიწყალენ და არა არ სხვა სარწმუნოება გარდა მართმადიდებლის სარწმუნოებისა. ცეცხლის ჩამოსვლამდე უფლის საფლავის მარმარილოს ფილაქანზე, რომელზეც დაფენილია ბამბები, სასწაულებრივად ჩნდება მოცისფრო ცეცხლოვანი რთვილისებური ბურთულები და უეცრად ხდება აელვარება ცეცხლისა. პატრიარქი ძადებს ბამბას სანთლის კონებს და აღარ ყოლმდება საფლავთან. მაშინვე გამოდის ამანთებული კონებით სამლოცველოდან ტაძარში შეკრებილ ხალხთან. ცეცხლი კი ელვის უსწრაფესად ედება მთელ ტაძარს და ალში ხვევს მას. მოგიხსენებათ, ქრისტიანული კონფესიები სხვადასხვა დროს აღნიშნავენ აღდგომის დღესასწაულს. მხოლოდ მართლმადიდებლებმა შეინარჩუნეს უცვლელად ამ თარიღის დაწესების დღე. და სწორედ ამ დღეს უფლის ცეცხლის გარდამოსვლაც განააშკარად არ მიუთითებს, რომ ღვთისთვის სწორედ ეს თარიღია სათნო.
თუმცა დაუბრუნდეთ ზემოთხსენებული მეცნიერის მცდელობას. მან მაგნიტური ველიდან გამოცემული ხმის დაფიქსირებით მიიღო დასტური იმაზე, რომ არანაირ ადამიანურ ხრიკსა და ფანც არ აქვს ადგილი ამ ღვთაებრივი ცეცხლის გადმოსვლისას. ასე ამოხსნა მან ამ უჩვეულო ცეცხლის აალების ფენომენი და სამართლიანად უწოდა მადლიან ცეცხლსაც გზავნილი ღვთისგან. და კიდევ ერთი სასიხარულო ინფორმაციაც. გასული წლის მაისის თვიდან უფლის აღდგომის ტაძარში დაიწყო მაცხოვრის საფლავის რესტავრაცია, რომელიც იანვრის თვეში დასრულდა. მაგრამ მომლოცველთა უსაფრთხოების დაცვის მიზნით იგი ჯერ კიდევ საჭიროებს რესტავრაციის გაგრძელებას, აღნიშნა თეოფილე მესამე. ამდენად რესტავრაცია კვლავ გაგრძელდება მომავალი წლის იანვრამდე. მე თქვენთანა ვარ ყოველთვის უკუნითი უკუნისამდე. ამ სიტყვებით გამოეთხოვა ამაღლებისას უფალი თავის მოწაფეებს და მათი სახით ჩვენს. და ეს რომ ასია, ამას ყოველ წელს მართლმადიდებლური აღდგომის დიდშაბათს ამოწმებს გზავნილის ეციდან. თუ ქრისტესთვის იქადაგება, რომ მკვდრეთით აღდგა, როგორ გაამბობ ზოგი თქვენგანი, რომ არ არის აღდგომა მკვდართა? თუ არ არის მკვდართა აღდგომა, არც ქრისტე აღმდგარა. ხოლო თუ ქრისტე არ აღმდგარა, ამაოა თქვენი ქადაგება და ამაო თქვენი რწმენაც. თუ მხოლოდ ამ ცხოვრებაში ვართ ქრისტეს სასოებით, კაცთა შორის უსაწყალო ბლესნი ვართ. ქრისტე აღდგა მკვდრეთით და იქმნა პირმშო განსვენებულთ. ეს პავლე მოციქულის სიტყვებია. ქრისტე აღსდგა. გიხაროთ. Субтитры создавал DimaTorzok